ნანუკა ჟორჟულიანის სკრინი მინდა განახოთ. ესე იგი ეს ადამიანი ნანუკას ფონდის დაყადაღების მთავარი მიზეზი პირბადეების შეძენა 600,000 ლარამდე დაიხარჯა თავდაცვის საშუალებებში და აქედან 80% პირბადეების ხარჯი იყო. წარმოიდგინეთ რა, 10,000-ობით პირბადე დავარიგე და წარმოიდგინეთ ასე რომ არ მომختارიყო როგორ უნდა მითხრას ბრალდებელმა რომ არასაჭირო ხარჯი იყო და როცა პირდაპირ გაგებით გწამლავდნენ. ხო და მე ძალიან ამ ბოლო დროს გითხარით კიდევაც რომ ძალიან ხალისობ ხოლმე ადამიანების კომენტარებზე, რომლებიც ამა თუ იმ სტატუსის ქვემოთ კითხულობ ხოლმე და ერთ-ერთი კომენტარი ესეთი იყო. და რამდენი წყვილი კალოში მოგივითო და ამაზე არ დაფიქრებულ ხარო? იქნებ ჯობდაო კალოშების ყიდვაო და რა ვიცი, შეიძლება რა, ძალიან მომეწონდა ეს სკრინი და შეიძლება რომ მამეთ კალოში რა არ არის ცუდი ეხა რომ დავაკვირდი, დიზაინიც ხოშიანად აქვს, ოქროთ არის, რა ვიცი. შეიძლება კიდევაც გადაუგზავნოთ საფრანგეთში კუჭურიეებს და განსაკუთრებით დემნა გვასალიას რაღაც კრეატივში ჩავერიო, რომ შეკეროს კალოშები და მთელი ევროპა იყიდის ამ ამბავს, დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ ამ კრეატივში კიდევ ამ კრეატივის უყო ძალიან დიდი შემოქმედებითი ნიჭი დევს.